ცუდად გავხდი. სანამ სასწრაფო მოვიდა, მანამდე წავქცეულ ვარ. მე კარის გასაღებად ავდექი. მერე აღარ მახსოვს ის კარებთან წავქცეულ ვარ. მე მირტყია კუთხეზე ხელი და მოტეხილი მაქვს. აი ისე ჩამისვეს, ვერ გამისწორეს და ოპერაცია არის საჭირო. მე შინია ძალიან, არ ვიცი. ეხლა ეს რომ მომტეხონ ხელახლა, ალბათ გამისკიდებ გულიც რო ესე მაქვს და ეს იმიტომ. ნანუშას ყველაზე მეტად მარტოობაში სიკვდილის ეშინია. ვიდ მამკეთილ ქალს ტკივილი უხვად არ გუნა. არ ვიცდი რომ აი უბრალოდ წყალი რო არ გექნება რო გადაივლო ადამიანმა. თან მწვენია თქმა, მაგრამ სამ საუკუნეში კრუშკი თუ ვინმე ბანაობს და თუ ვინმე აცხენებს გაზზე წყალს. დღეს ნანუშა გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. სააბაზანოს კედლები იშლება და ნანუშას ეშინია, იქიდან სახლში ქვეწარმავლები არ შემოძვრნენ. ძალიან რო გაცხელდება შევაზავებ და კრუშკით დავიბან. აი ეს მოვაფარე სტოლსაფენი, იმიტომ რომ საშინელება იყო აქ. საშიში არის ისედაც აქ პირველი სართულია და არ შემოძვრეს რამე. ბევრ რაღაცაზე ვამბობ, ვარ წამლების გულისთვის. ჭამა შეიძლება დავიკლო, წამლებს ხო ვერ დავიკლებ, როცა გული წამალზეა დამოკიდებული. აი მრცხვენია, გეფიცები ყველაფერს მრცხვენია რა, რომ შემოვიდეს ვინმე. და საშიში ეხლა საშიშიც არის, აი ამით რო ამით დაკეტილი ეს. მისი დაავადებული გული კი მთელი ძალით ცდილობს ნანუშას კიდევ ერთი დილა გაუთენოს. სველი წერტილი არა მაქვს. არც ის მაქვს გამაცხელებელი, უნიტაზი დამტვეული მაქვს. ამას კანალიზაციას გასდის აქ წყალი სადაც ჩადის, წყალი დგება და ვერ უშვებ წყალს. მეგობრებო, ნუ დავტოვებთ ნანუშას მარტო. ვაგრძნობინოთ, რომ მასაც ყავს ადამიანები, რომლებიც მის ტკივილს გულთან მიიტანენ. ერთი ადამიანის ცხოვრება შეიძლება ბევრმა პატარა სიკეთემ შეცვალოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.